გამარჯობა, მე ვარ ლუკა მაზიაშვილი, საქართველოს ეროვნული ნაკრების და საკაუტო კლუბ ამაგაგრას წევრი. შეგვიძლია დავიწყოთ. ვინ შეგაყვარა კალათბურთი? ზოგადად ბავშვობიდანვე სულ რაღაცა ძალიან აქტიური ვიყავი და ბევრი სპორტი ვცადე და საბოლოოდ მაინც კალათბურთი შემიყვარა და მიუხედავად იმისა, რომ ბავშვობიდანვე ძალიან პატარა და დაბალი ვიყავი. ვინ ხუმრობს ნაკრების გასახდელში ყველაზე მეტს? კახა ალბათ. ჭინჭარა და რა ვიცი, შიგადაშიგ დუდაც აყვება ხოლმე რა. დეიან პროკიჩმა თმის შეჭრა მართლა მოგთხოვა? ეგ საიდან იგეთ გვაინტერესებს. ვიპასუხე ხო თუ არა? კი, რო ჩამოვიდა პირველივე ეგ მithხოვა რომ შეიჭერიო და მეთქი რა ვიცი, და დიდი ხანია ვიზდი და სულ მოკლედ მაქონდა და არ მინდოდა შეჭრა, მაგრამ რაღაც რეზინა მეკეთა სულ და რო დამივარ და მითხრა რომ იმიტომ კი არ ცუდად გამოიყურებიო, იმიტომ რომ რავი ვერ გივარდებაო და ხელს გიშლის და მე კიდე ერთხელ თუ დამივარ და პირობას გაძლევ შევიჭირთ და იმ თამაშსევე დამივარ და ორჯერ თან და ნუ სხვა გზა არ მქონდა შევიჭირი. ერთი ტატუ, რომლის გაკეთებაც სულ გინდა და გეზარება. გონია რომ იმდენად ცვალებადი გემოვნება მაქვს, რომ შეიძლება შემზიზღდეს რაც მახატია და მე ეს და ის და მოკლედ სხვაზე ძალიან მომწონს და ჩემ თავზე არა და ერთხელ რო ვაპირებდი ძალიან მიხარია რომ აღარ გავიკეთე. შენი საყვარელი ნივთი სახლში? მაცივარი? მაცივარი, რა თქმა უნდა. მართლა? ისე ვთქვი. მოეჭველი მაცივარი, არ მიფიქრია, მაგრამ ეხლა რომ დავფიქრდი, მაცივარი ტოპ 3-ში აუცილებლად შედის და პარკეტზე რომელი სნიკერით თამაშობ? აი, ძალიან დიდი ხანია, წლებია უკვე ნაიკის ბოტასები მაცვია. მაგრამ ბოლო ორი ბოტასი რო გამოცვალე, აი ერთ ვთქვი რომ მეთქი რომ ნაიქს აღარ ვიყიდი მეთქი. ეხლა გადავედი ჩინური ბრენდი არის, ლინინგი ქვია. Dwayne Wade-აცვია ეგ ბოტასები და სხვაშორის ძალიან მომეწონა რა, ვიზუალურად ძალიან კარგი არის და თან მაინც ჩინელებმა იციან ეს ხარისხი ხო, იცი და თუ ორიგინალს აკეთებენ. ხო? კი, არა. ჩინურია და იაფია და იმიტომ გადავედი. ეგეც სხვაშორის ნაიქზე ზვირი არის. მართლა და ძალიან და მომეწონა ჯერჯერობით, მაგრამ ნაიქზე არ დავნებებულ ვარ ბოლომდე. მაინც მივცემ კიდე ერთ ჩანს. საყვარელი ქართველი კალათბურთელი? ალბათ მაინც მიღწევებით პირველი საზა არის საერთო ჯამში. დანარჩენი ამჟამად ალბათ თოკო მაინც ყველაზე ზემოთ დგას რა ქართულ კალათბურთელებში. ილონ მასკი როგორი სტილის მწვრთნელი იქნებოდა? ძალიან მაგარია ალბათ. მართლა? უეჭველი. ბოლო ისეთ კომპიუტერი მაინც ექნებოდა, რომ რაღაცას ისე დაასკაუტებდა. უფრო და სკაუტი იქნებოდა, ვიდრე აი გაშიფრავდა თამაშს ძალიან, მაგრამ ის რაღაც პროგრამას მოიგონებდა ალბათ. ასე რომ ძალიან გამოსადეგი ადამიანი იქნებოდა სპორტში, ნებისმიერ მწვრთნელს უნდა ემდომებოდა მაგასთან მუშაობა. თვითონ აი პარკეტზე როგორ წაიყვანა თამაშს არ ვიცი, მაგრამ რაღაცას მოიგონებდა აუცილებლად. გავიგეთ რომ ერთხელ ნაკრების ვარჯიშზე დააგვიანე. როგორ გამოძვერი სიტუაციიდან? ვერ გამოვძვერი, მაგიტომაც გაიგეთ. თუ რო გამოვძვრალიყავი, ვერ გაიგებდა ვერავინ. რა ვიცი, ორჯერ დავაგვიანე სულ, მაგრამ აი ხო ხედავ ამიგორეს ისინი, რა ქვია, რაღაცა ვიდეოებში ყველაზე მეც ეს აგვიანებს და ვერ იღვიძებს და აქაც არ დაგიგვიანია თუ აქაც ადრე მოვედი და შემოვედი. ჯერ მოწყობილიც არ ქონდათ ეს. ვადასტურებ, რომ ცოტა გამოვასწორო შენი იმიჯი. კი, ნამდვილად. ეგ იყოს, რომ აქ ადრე მოვედი. ქუჩაში სტრიტბოლი 3-3-ზე შენი გუნდი როგორი იქნებოდა? აუ ძალიან რთული კითხვა არის, ანუ ორი ძალიან ცოტა არ მეყოფოდა. იოკიჩი მინდოდა, მაგრამ 3-3-ზე უეჭველი არის თამაში, და ესე იქნება. ვინმე ისეთ ფიზიკური ტიპი რა, დეივისი, ოღონდ ჯამრთელი დეივისი და ის სტეფ კარი და მე ძალიან გაიქნება. და მეოთხე სკამზე დავსვავდი დურანტს. შეგვიძლია რომ ერთის შემოვიდეს 3 და ვარჯიშზე რა კომპონენტის განვითარებას უთმობ ყველაზე მეტ დროს? ალბათ სროლა მაინც. ორ ნომერს ბევრი პოზიციიდან შეუძლია რომ ისროლოს თამაში ის დროს ბურთი. და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეგ პოზიციები აითვისო და ნუ ვიცოდე რა საიდან უფრო მეტად შეგიძლია და რა პოზიციიდან უფრო კარგად ესვრი და მაინც აი ალბათ მაგ კომპონენტს რა. რომელ წესს შეცვლიდი კალათბურთში? აი ძირითადად არ ყოფნის ხოლმე 40 წუთს რო თამაშობ, მე მაინც კიდე რაღაცა გინდა რომ ცოტა მეტიც იგეთამაშა თუ რაღაც. თან მიუხედავად იმისა, გაჩი რამდენს ითამაშებ და ცოტა მეტს გავზდიდი მეოთხედების დროს. რა გენაყოლება ამ ასაკში? ამოდიდებს კითხე. ხო, ეგეც არის, მაგრამ თუ აღარ შეგიძლია და retire რა. სპალდინგის ბურთი თუ უილსონის? ჩვენ საერთოდ მოლთენით თამაშობთ ახლა, მაგრამ
იმას თუ დავაკვირდებით, რომ NBA-ში სპალდინგი თამაშობდნენ და ეხლა ვილსონზე გადავიდნენ, იმას უნდა ნიშნავდეს, რომ ალბათ ვილსონი ჯობია. ეხლა ყოველ შემთხვევაში. საჭმლის რომელი უცნაური კომბინაცია გიყვარს? არც ერთი, პირიქით არც ეგეთ რაღაცებს რო ჭამენ, ვერ ხვდები რატო ჭამენ, დაუშვათ საზამთრო და ის პური და ფუძენი და პური და რაღაცა. მე პირიქით ვარ, ძალიან თუ არ უხდება საჭმელი ერთმანეთს, ვერ შევჭამ რა, არ ვერც გავსინჯავ რაღაც. რატი ანდრონიკაშვილს უყვარს ნაყინი და ფრი მაგალითად. ნაყინი და ფრი, ხო არა, გამიგია რატი კი არა, კიდე ვიღაცებისგან გამიგია რომ ჭამენ ხოლმე, მაგრამ შეერგოს რატის. კი არა, მე გავასინჯე. ამოწობით ჭამს, რომ ამოვაწო. კეჩუპის მაგირობას წევს ის ნაყინი, ხო, ალბათ რაღაც ხიბლი ექნება, ტყუილად არ შეჭამდა დარწმუნებული ვარ. ბოლოს რის გამო დაგუგლე საკუთარი თავი? რაღაც ადგილას არ მიშვებდნენ. საგამო იყო და შენ არ ხარო, სრულწლოვანიო. პირადობა არ მქონდა რა და მეთქი როგორ არ ვარ სულწლოვანი, გუგლში ჩავწერო და მანდ უკვე გუგლში ჩავწერს ეს და ჩავწერე და ნუ იქავა მიგდო რა, მაგითო დავგუგლე. თან ცოტა თავიც მოიწონე. ხო რა, მეთქი ვის არ უშვებთ რა. ჩვენი YouTube არხი გამოწერილი გაქვს? არა მგონია. ეხლა გამოვასწორებ მაგ შეცდომას და თქვენს მიგითითებთ რომ გამოვასწოროთ და გამოიწეროთ. აი გამოვიწერე. როგორი მუსიკა უხდება კალათბურთს შენთვის? თუ სადმე მივდივართ ავტობუსში თუ მოусმენ ესე ნაუშნიკებში, იმიტომ რომ არ მიყვარს არც გახურებაზე და არც მანამდე რაღაცა ეს ძალიან ჩაკეტილი რო ხარ ხოლმე მირჩევნია ეს რაღაცა ბუნებრივი ისინი უფრო მესმოდეს ვიდრე რაღაც ერთი მუსიკა რა. მაგიტო ვერ გეტყვით, მაგრამ ალბათ კალათბურთს მაინც ჰიპ-ჰოპი უხდება ყველაზე მეტად და ჩემი აზრით. The Last Dance, ჯორდანზე დოკუმენტური. თუ ნახე და რა დაგამახსოვრდა? ერთ რაღაცას ვერ ამოიღებ ალბათ მაგ დასამახსოვრებელი ყველაფერი ეგეთია რა არ ვიცი ეგ იყო უნიკალური სპორტსმენი ალბათ რა ანუ რო აღიარეს უკვე რო თავის საქმეში ეგ სახელი ნიშნავს საუკეთესოს რომ ჯორდანი ხარ გეტყვია როგორც ალბათ ეგ არის რა ხა ერთ რაღაცას ვერ გამოვყოფ რა თვითონ მაგ ადამიანის ისტორია არის ზოგადად დასამახსოვრებელი და ძალიან მაგარი და იშვიათი რა მადლობა. ეგ იყო არაფერს პირიქით ნორმალური გამოვიდა? კი, მშვენიერი. ეს საიდან გაიგეთ ხილი გიტონად მის ამბავი? ხო. შეიძლება დამბოს გაბაზრებული ის. კი ხო? ეგრეს მივხვდი.